საბოლოო აღიარებულ და ავტორიტეტულ კვლევებს ემყარება 2014 წლის კორუფციის აღქმის ინდექსში საქართველოს შედეგი და ქულა. ახლა შეგვიძლია გადავიდეთ უშუალოდ შედეგებზე. 2014 წლის კორუფციის აღქმის ინდექსში საქართველო მიიღო 52 ქულა 100 შესაძლებლიდან. ანუ ეს არის ამ შკალაზე 0 ნიშნავს თქო ყველაზე ცუდ მდგომარეობას, ძალზე მაღალ კორუფციის აღქმის მაღალ დონეს, ანუ ბევრ კორუფციას ქვეყანაში. ხოლო 100 ქულა არის ყველაზე საუკეთესო, ყველაზე კარგი შედეგი. 100 ქულა ნიშნავს, რომ ქვეყანაში კორუფცია პრაქტიკულად არ არის. საქართველოს აქვს როგორც გითხარით 52 ქულა და არის 52 ადგილზე, უფრო სწორედ 52 ადგილს იყოფს ორ სხვა ქვეყანასთან ერთად. თუ შევადარებ თქვა გასულ წელს საქართველოს ქულა იყო, საქართველოს შედეგი იყო 49 ქულა, ანუ 3 ქულით გაუმჯობეს და მანამდე 2012 წელს იყო 52 ქულა. ანუ შეიძლება ითქვას, რომ თქვა 2012-დან 2013 წლამდე 3 ქულით დაიკლო და შემდეგ წელს ისევ 3 ქულით მოიმატა და დაუბრუნდა 2012 წლის მდგომარეობას. თავისთავად კვლევის მეთოდოლოგიიდან გამომდინარე სამქულიანი ცვლილება ითვლება თქო მარტო თქო სტატისტიკურად უმნიშვნელოდ, ანუ შეიძლება ითქვას, რომ 2012-2014 წლებში საქართველოში კორუფციის აღქმის დონე სტაბილური არის და თქო ამ ბოლოს ამ წლის მანძილზე არ ყოფილა არცნაირი მნიშვნელოვანი პროგრესი და არც მნიშვნელოვანი უკუსლა. ანუ ეს სამქულიანი ცვლილება, როგორც უარყოფითი, როგორც გასულ წელს ქონდა და ისე პოზიტიური, როგორც წელს, პრინციპში ბევრც არც არაფერს არ გვეუბნება. ანუ 4-იან მეტი ქულა უნდა იყოს ცვლილება კვლევის მეთოდოლოგიის მიხედვით, რომ რაღაც სერიოზულ გაუმჯობესებაზე ან გაუ ესებაზე ვისაუბროთ. აი ეს არის პრინციპში, თუ მსოფლიოს მასშტაბით თუ საინტერესო იქნება თქვენთვის, დანიას და ახალ ზელანდიას აქვთ ყველაზე კარგი შედეგი ამ კვლევაში, 92 ქულა აქვს დანიას, ახალ ზელანდიას 91, ფინეთს აქვს 89 ქულა, ხოლო სიის ბოლოში არიან სომალი და ჩრდილოეთ კორეა 8 ქულით 100 შესაძლებლიდან. საქართველოს ქულა, ნუ როგორც ესაც თქვა, ქვეყანას 52 ქულა აქვს 100 შესაძლებლიდან, ცხადია რომ მეტყოლებს რომ გაუმჯობესების პოტენციალი არის. ერთის ხრივ საქართველო ამ რეიტინგში ლიდერია აღმოსავლეთ ევროპისა და ცენტრალური აზიის 19 ქვეყანას შორის, ჩვენ პირველ ადგილზე ვართ ჩვენი რეგიონის ქვეყნებს შორის. ამავე დროს საქართველო უსწრებს რამდენიმე ევროკავშირის წევრ ქვეყანასაც სიაში, მაგალითად იტალიას, საბერძნეთს, რუმინეთს, ბულგარეთს. პოსტკომუნისტური ქვეყნებიდან საქართველოზე წინ არიან, საქართველოზე უკეთესი შედეგი აქვს ბალტიისპირეთის სამ ქვეყანას, ესტონეთს, ლიტვას და ლატვიას, ასევე სლოვენიას, პოლონეთს და უნგრეთს. ამიტომ ერთის მხრივ, რა თქმა უნდა, შეგვიძლია ვთქვა, რომ საქართველო არის თავის რეგიონში მაინც ლიდერი ანტიკორუფციული რეფორმების მხრივ, მეორეს მხრივ 52 ქულა 100 შესაძლებლიდან იმაზე გვეუბნება, რომ კოთ რეფორმის პოტენციალი ნამდვილად არის და ძალიან ბევრი რამე არის გასაუმჯობესებელი, მნიშვნელოვანი პრობლემები კლავაც გვაქვს კორუფციის კუთხით. ამაზე ალბათ ეკა უფრო ისაუბროს, კოთ რა პრობლემაა და რა უნდა გაკეთდეს. მოგესალმებით. მოგესალმებით. ჩემო კოლეგამ უკვე ისაუბრა საქართველოს შედეგებზე, როგორც ნახეთ, ფაქტიურად ბოლო 3 წლის განმავლობაში დიდი ცვლილება არ მომხდარა. მასთან დაკავშირებით თუ რა ქულა მიიღო საქართველომ და ასევე იმასთან დაკავშირებით, რომ საქართველო ფაქტიურად ერთ და იგივე ადგილზე იმყოფება სხვა ქვეყნებთან შედარებით. ანუ ეს არის 50-ე ადგილი და ძალიან პატარა ცვლილებები არის წლების განმავლობაში ამ მიმართულებით. ეს იმას ნიშნავს, რომ ერთის მხრივ ჩვენ გვაქვს ქვეყანაში შედეგები კორუფციასთან ბრძოლასთან დაკავშირებით და აქ გარკვეული ნაბიჯები გადაიდგა და მოსახლეობა ნამდვილად თვლის, რომ დაბალ დონეზე კორუფცია არ არის და მართლაც საჯარო სექტორში, ზოგადად საჯარო სერვისებთან დაკავშირებით აქ ჩვენ გაუმჯობესება გვაქვს და წლების განმავლობაში ამაზე საუბრობს ყველა, აბსოლუტურად, მათ შორის საერთაშორისო ორგანიზაციები და ჩვენი პარტნიორი სახელმწიფოები. თუმცა ის პრობლემა, რაც იყო დაკავშირებული იგივე ელიტურ კორუფციასთან, ჯერ კიდევ არსებობს და ზუსტად ამის მაჩვენებელია ის ქულა და ის ადგილი, რომელიც
რომელიც საქართველოს აქვს, ანუ ის რომ თუ იმ შემთხვევაში თუ კი მთავრობა ეფექტური იქნებოდა ელიტურ კორუფციასთან ბრძოლაში, ამ შემთხვევაში აქ ჩვენ ნახავდით სერიოზულ გაუმჯობესებას, თუმცა ეს გაუმჯობესება არ გვაქვს. მე კიდევ ერთხელ ვიტყოდი, თავისთავად ეს შედეგი არის ძალიან კარგი და ეს შედეგი ჩვენ გვაქვს უკვე ბოლო რამოდენიმე წლის განმავლობაში, თუმცა ყველანი ჩვენ საზოგადოების წარმომადგენლები ვფიქრობდით, რომ ქვეყანაში ჯერ კიდევ არსებობს კორუფციული რისკები და ძირითადად ელიტურ კორუფციასთან დაკავშირებით და ამ მიმართულებით ჯერჯერობით მთავრობა არ არის ეფექტური. ზუსტად ამიტომ ჩვენი ადგილმდებარეობა აი ამ სხვა ქვეყნების რეიტინგში არ იცვლება. ეხლა რას ვფიქრობთ, რომ არის მიღწევა ამ პერიოდის განმავლობაში და რატომ გვაქვს ჩვენ სხვა ქვეყნებთან შედარებით უკეთესი შედეგი? ჩვენ ვფიქრობთ, რომ თავისთავად ის, რომ სერვისები, რომელსაც თავაზობს მოსახლეობას მთავრობა, გაუმჯობესებული არის და არის გამჭვირვალე და არის მარტივი მისაღები, ასე ვთქვათ, და აქ ჩვენ არ ხვდება კორუფცია, ეს არის ძალიან კარგი და ეს არის ძალიან დიდი მიღწევა. ძალიან ბევრ, მათ შორის ევროკავშირის წევრ სახელმწიფოში, შეიძლება ითქვას, რომ ასეთი დახვეწილი სერვისები არ არსებობს. ასევე ის შესყიდვების სისტემა, რომელიც ჩვენთან არის, ელექტრონული შესყიდვების სისტემაზე ვსაუბრობ, ესეც არის წინგადადგმული ნაბიჯი და წლები არის, რომ ჩვენ ეს სისტემა გაგვაჩნია, რაც არის თავისთავად ძალიან კარგი. მე ვიტყოდი, რომ ერთ-ერთი მნიშვნელოვანი მიღწევა არის მაინც გარკვეული ტიპის ინფორმაციის პროაქტიულად გამოქვეყნება, რაც ასევე არის ძალიან კარგი და საზოგადოებას აქვს საშუალება, რომ მიიღოს ინფორმაცია იგივე მაგალითად ქონებრივ დეკლარაციებთან დაკავშირებით სახელმწიფო მოხელეების, იგივე კომპანიების რეგისტრაციასთან დაკავშირებით და იმასთან დაკავშირებით, თუ ვინ არის ამა თუ იმ კომპანიის მეწილე და ასე შემდეგ. ანუ ეს ინფორმაცია არის ვებგვერდზე, შესაბამისად მოქალაქეებს აქვს საშუალება და დაინტერესებულ პირებს აქვს საშუალება, რომ ეს ინფორმაცია მიიღონ და სხვა ესეთი ტიპის ელექტრონული მართველობასთან დაკავშირებული მიღწევები, რომელიც საქართველოში არის უკვე წლებია. რაც შეეხება გამოწვევებს, მე ვიტყოდი, რომ ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი გამოწვევა არის ის, რომ ქვეყანაში მაინც არ არსებობს ეფექტური სამსახური ორგანო, რომელიც ელიტური კორუფციის წინააღმდეგ იბრძოლებს. ვფიქრობთ, რომ ის არსებული სისტემა, რომელიც ჩვენ გაგვაჩნია, მაგალითად ანტიკორუფციული საბჭო, რომელიც არის იუსტიციის სამინისტროში, მდებარეობს იუსტიციის სამინისტროში, ის არის ფაქტიურად საკოორდინაციო ორგანო და შესაბამისად მას არ აქვს ვალდებულება, რომ ელიტური კორუფციის ფაქტები გამოავლინოს. ასევე ჩვენ გვაქვს ანტიკორუფციული სამსახური შინაგან საქმეთა სამინისტროში, თუმცა იმ შემთხვევაში თუ კი დადგება თვითონ შინაგან საქმეთა მინისტრის პასუხისგებლობა გაუგებარი არის და ვფიქრობთ, რომ არ გონია, რომ ეს სამსახური შეიძლება იყოს ეფექტური, აი ზუსტად აი ესეთი ტიპის სამართალდარღვევების გამოვლენასთან დაკავშირებით აქ შეიძლება იყოს ინტერესთა კონფლიქტი და შესაბამისად ვფიქრობთ, რომ ესეც არის არაეფექტური მექანიზმი. ჩვენი ყველაზე დიდი შემოთავაზება, ყველაზე მნიშვნელოვანი შემოთავაზება არის ის, რომ ქვეყანაში შეიქმნას ანტიკორუფციული სამსახური, დამოუკიდებელი უწყება, რომელიც შეისწავლის, რომელიც დაექვემდებარება პირველ რიგში საქართველოს პარლამენტს და რომლის უფროსის ხელმძღვანელი შერჩევის წესი იქნება განსაზღვრული კანონმდებლობით, იქნება ასევე განსაზღვრული კანონმდებლობით ამ უწყების დამოუკიდებლობის გარანტიები და ეს იქნება უწყება, რომელიც გამოავლენს ელიტური კორუფციის ფაქტებს და ამ ფაქტებს გადასცემს უკვე შესაბამის ორგანოებს. ჩვენ ორგანიზაციას ასეთი ამ უწყებასთან დაკავშირებით პრეზენტაცია რამოდენიმე დღეში გვექნება. ჩვენ ასევე წარმოუდგენთ საზოგადოებას საერთაშორისო გამოცდილების კვლევას, ასე ვთქვათ, იმ პრაქტიკას, რომელიც არსებობს სხვა ქვეყნებში და მინდა გითხრათ, რომ ეს არის ძალიან ეფექტური სამსახური, ძალიან ბევრი ქვეყანა მიმართავს აი ესეთ სამსახურის შექმნის იდეას, ასე ვთქვათ, და ყველგან სადაც ის შეიქმნა ძალიან დიდი შედეგები დადო და მნიშვნელოვანი შედეგები დადო. მეორე მნიშვნელოვანი გამოწვევა, რაც დღეს არსებობს ქვეყანაში, არის
ის რომ დღეს არ არსებობს სისტემა, რომელიც მაგალითად გადაამოწმებს ქონებრივი დეკლარაციებში არსებულ ინფორმაციას და ძალიან ხშირად არის, რომ ზოგიერთ თანამდებობის პირი ან არ აღრიცხავს ყველა იმ ქონებას და არ მიუთითებს ყველა იმ ქონებას, რომელიც მას გააჩნია და ან ამას აკეთებს იმის გათვალისწინებით, რომ არ იცის კანონმდებლობა, ან სპეციალურად აკეთებს და ამის შემდეგ ჩვენ მაგალითად წლების განმავლობაში ვსწავლობთ იმ ფაქტებს, როდესაც ის კომპანიები, რომლებშიც გარკვეული წილები გააჩნიათ კონკრეტულ თანამდებობის პირებს, შემდეგ მონაწილეობენ ტენდერებში და შესაბამისად იღებენ კიდევაც შემოსავალს, რაც თავისთავად ვფიქრობთ, რომ დასაფიქრებელი არის და შესასწავლი არის შესაბამისი ორგანოების მიერ, თუმცა დღეს ჩვენ ეს მექანიზმი არ გაგვაჩნია და ვფიქრობთ, რომ საჯარო სამსახურის ბიურომ აი ამ მიმართულებით უნდა იმუშაოს და უკვე განავითაროს თავისი საქმიანობა. კიდევ ერთი მნიშვნელოვანი გამოწვევა არის დაკავშირებული დამოუკიდებელ საჯარო სამსახურთან. ვფიქრობთ, რომ დღეს საჯარო სამსახური არ არის დეპოლიტიზირებული, ამ მიმართულებით მნიშვნელოვანი ნაბიჯები არის გადასადგმელი. სატარებელი რეფორმა დღესაც ხვდებით ჩვენ ნეპოტიზმის ფაქტებს, რაც არის კორუფცია, ნამდვილად ეს კორუფციული ქმედება არის. შესაბამისად ვფიქრობთ, რომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ გამოირიცხოს ასეთი ტიპის ქმედებები და დაიწყოს სიღრმისეული საჯარო სამსახურის რეფორმა. მნიშვნელოვანია ასევე საზედამხედველო და მარეგულირებელი ინსტიტუტების დამოუკიდებლობის უზრუნველყოფა და მათ საქმიანობაში პოლიტიკური გავლენების გამორიცხვა, ასე ვთქვათ, ესეც არის ძალიან მნიშვნელოვანი რამ. ასევე მე ვიტყოდი, რომ მნიშვნელოვანი, რომ ამ ინსტიტუტების პატივისცემა დაინერგოს, ასე ვთქვათ. ლებიც შესაბამისი კვლევებით არიან. რა რეკომენდაციებსაც მას თავაზობდა კონტროლის პალატა და ზოგადად იმ საქმეების შესწავლაში და იმ აუდიტის დასკვნების შესწავლაში, რომელიც წარმოადგინა აუდიტის სამსახურმა. ხომ ამ შემთხვევაში ვფიქრობთ, რომ უფრო მეტი ყურადღება უნდა მიაქციოს საქართველოს პარლამენტმა კონტროლის პალატის ანგარიშებს. კიდევ ერთი მნიშვნელოვანი გამოწვევა არის დაკავშირებული სახელმწიფო შესყიდვებთან. თქვენ იცით, რომ გამარტივებული შესყიდვები ძალიან ფართოდ გამოიყენებოდა გასული წლების განმავლობაში წინამთავრობის მიერ, მაგრამ ეს პრაქტიკა გრძელდება დღესაც და ის, რომ სამინისტროს მაღალჩინოსანმა შეიძლება უბრალოდ აირჩიოს რომელიღაცა კომპანია და მას გადასცეს კონკრეტული კონტრაქტი რამოდენიმე მილიონ ლარზე, ეს ვფიქრობთ, რომ უნდა მოხდეს გამონაკლისი წესით, ეს არ უნდა იყოს გავრცელებული პრაქტიკა. სამწუხაროდ ესეთი პრაქტიკა არსებობს, ასეთი ტიპის ქმედება ნაკლებად გამჭვირვალე არის და ვფიქრობთ, რომ საკანონმდებლო დონეზეც მაქსიმალურად უნდა გამოირიცხოს აი ესეთი ტიპის შესყიდვების განხორციელება. სამწუხაროდ ჩვენი კანონმდებლობა ამის უფლებას აძლევს დღეს აღმასრულებელი ხელისუფლების წარმომადგენლებს. მადლობა, ეს იყო მოკლედ მსოფლიოს კორუფციის აღქმის ინდექსთან დაკავშირებით. არ იყო მოკლედ, მაგრამ ყველაზე დაბალი 2002-ში, 3-ში, აი მაგ პერიოდში. ანუ როგორ არის, იცით, ოფიციალურად საერთაშორისო გამჭვირვალეობის სამდივნოს პოზიცია ასეთია, რომ 2012 წელს შეიცვალა მეთოდოლოგია. ანუ 2012 წლის შემდეგ შედეგების შედარება 2012 წლამდე შედეგებთან პრინციპში არ შეიძლება. თუმცა ცხადია, რომ მაინც ახლა გარკვეულ, როდესაც ძალიან დიდ სხვაობაზე არის საუბარი, შეიძლება ვისაუბროთ ტენდენციებზე. 2004 წლამდე, სანამ საქართველოში დაიწყება და ანტიკორუფციული რეფორმა, საქართველო იმყოფებოდა მეორე ასეულში. არ მინდა შემეშალოს, მაგრამ თუ არ ვცდები, 2323 ადგილზე იყო საქართველო. და თქვათ, შემდეგ ვარდების რევოლუციის და შემდგომი ანტიკორუფციული რეფორმების შემდეგ მოხდა კონკრეტულად ნახტომი და მას შემდეგ უკვე თქვათ ბოლო სადღაც 7 წელია, ალბათ დაახლოებით 7-8 წელია საქართველო სადღაც აი შუა, თქვათ 50-ე, 53-ე ადგილებს შორის
გადაადგილდება ხოლმე. ანუ ამაზე შეიძლება ითქვას, რომ 2004 წლამდე და 2020 წლის შემდეგ სიტუაცია იყო პრინციპულად განსხვავებული. აი არა, ისეთ რა არის 2012 ეს სისტემა კულების, რომელსაც დღეს 52 კულა გვაქვს მოგვიმოქმედებს 2012 წლიდან. 2012 წლის შემდეგ 52-ზე მაღალი კულა არ ყოფილა. 2012-ში იყო 52, შარშან 49 და წელს ისე 52. ხო, მე მგონი ისა დღეს ყველა ჩვენი რეგიონული წარმომადგენლობა, ანუ ეროვნული ბიუროები დღეს აწყობენ ზუსტად აი ამ ტიპის პრესკონფერენციებს და წარმოადგენენ ამ CPI-ის, ხო, დღეს გამოქვეყნდა სოფლიოს კი კორუფციის საქმის ინდექსის კვლევა. ჩვენ ეს ვებს ჩვენს ვებგვერდზე, მაგრამ transparency.org-ზე არის მთლიანად მთელი ის.